საგარეო საქმეთა სამინისტრო ისევ უარს აცხადებს ქართული ძეგლების შესახებ თურქეთთან მიმდინარე მოლაპარაკების დეტალების გახმაურებაზე. ამის მიზეზად საიდუმლო ინფორმაციის შესახებ კანონი სახელდება. ჟურნალისტი ნინო მიქიაშვილი სამინისტროდან საჯარო ინფორმაციის მიღებას ჯერ ოფიციალური წერილით შეეცადა. უარის მიღების შემდეგ კი ვაშეძის უწყების წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. პრესაჯეტევე ჟურნალისტმა საგარეო უწყებიდან ქართულ-თურქული მოლაპარაკებების შესახებ ინფორმაცია 30 იანვარს გამოითხოვა. სამინისტრომ უპასუხა, რომ დეტალებს ვერ გაახმაურებდა, რადგან ეს სახელმწიფო საიდუმლოებას წარმოადგენდა. ნინო მიქიაშვილის ადვოკატი ამბობს, რომ მოსამართლეს ყველანაირი საშუალება ჰქონდა მოსამზადებელის ხდომის ნაცვლად სარჩელზე საქმის არსებითი განხილვა დაეწყო. საგარეო საქმეთა სამინისტროს უარი საჯარო ინფორმაციის გადაცემის თაობაზე ნინო მიქიაშვილის მიმართ არის უკანონო და დაუსაბუთებელი. თურქეთ საქართველოს ხელშეკრულების ირგვლივ საჯარო ინფორმაცია ის დამალვით ჩვენს საქართველოს ხელისუფლებას ჩვენ საზოგადოებაში შემოაქვს შფოთი. ჟურნალისტისგან განსხვავებით პარლამენტში გასულ კვირას გამართულ სამთავრობოს საათზე ოპოზიციონერმა დეპუტატებმა კითხვები არა საგარეო საქმეთა, არამედ კულტურის მინისტრს დაუსვეს. ნიკალურვას პასუხი უცვლელი იყო. მოლაპარაკებები ხა პროცესში არის, არ დამთავრებულა. რო დამთავრდება, შემდეგ ამაზე გაიგებს საზოგადოებაც, პარლამენტიც, ჩვენი საპატრიარქოც ბუნებრივია და პროექტ საბოლოს მიხილავს ყველა დაინტერესებული მხარე, მაგრამ ძეგლთა დაცვა არის პრიორიტეტი სახელმწიფოს. ხელისუფლების პოზიცია გაუგებარია საზოგადოებრივი ორგანიზაციების ნაწილისთვის. მათი არგუმენტი 10 წლის წინ გაფორმებული კონსტიტუციური შეთანხმება, რომლის მეცხრე მუხლში ნათქვამია, რომ სახელმწიფო და ეკლესია ქართული არქიტექტურული ძეგლების აღდგენაზე ერთობლივად ზრუნავენ. როცა არსებობდა ჩემსაც საკონსტიტუციო ხელშეკრულება, ხელისუფლება უნდა იყოს დაინტერესებული, რომ ამ ხელშეკრულების სხვადასხვა საკითხების მაღალი ლეგიტიმაციისათვის ჩართოს საქართველოს საპატრიარქო. განსხვავებულად ფიქრობენ კოალიციაში ევროპული საქართველოსთვის. სეკულარულ სახელმწიფოში მოლაპარაკებათა მაგიდასთან არა სასულიერო, არამედ საერო პირები უნდა ისხნენ. ირანი ვართ, ირანი აკეთებს, მასე არის სახელმწიფო მოხელე და არის აიათოლა ვთქვა და ესე და ჩვენთან არ არის ეს სიტუაცია, ხა ვერ იქნება ასეთი მდგომარეობა. კულტურის სამინისტროში აცხადებენ, რომ თურქეთთან გასაფორმებელი ხელშეკრულების ტექსტს საპატრიარქოს მას შემდეგ გააცნობენ, რაც ეს დოკუმენტი საბოლოოდ ჩამოყალიბდება.